Курамчеулишвилис დაბადებიდან დღეს 78 წელი შესრულდა. Თანამედროვე ქართული ლიტერატურის კლასიკოსის დაბადების დღე მწერლის მეგობრებმა და ოჯახის წევრებმა ვიწრო წრეში აღნიშნეს. Უსახელო უფლის ციხელი, ბათარეკა ჭინჭარაულის სიკვდილი მთაში, ალავერდობა არასრული ჩამონათვალია იმ ნაწარმოებებისა, რომლებიც 26 წლის მწერალმა დაუტოვა ქართული ლიტერატურას. Მე მომერია დიდი სურვილი დავწერო ჩემი ბიოგრაფია. Ეს სიტყვები მრავალი წლის წინ გურამრჩეულიშვილმა დაწერა. Დიდი ქართველი მწერლის დაბადების დღეს უკვე 50 წელზე მეტია მეგობრები და ოჯახის წევრები იუბილარის გარეშე აღნიშნავენ. Ეს არის არამარტო საქართველოსთვის სიამაყე და თაობისთვის თავისი. Მე ესეთი ადამიანები მიმაჩნია კავკასიის სულის გამოხატულებ. გურამრჩეულიშვილის პირველი ხუთი მოთხრობა 1957 წელს ჟურნალ „ცისკარში“ გამოქვეყნდა. აქედან დაიწყო მისი პოპულარობაც. მწერლის შემოქმედების დიდი ნაწილი კი მხოლოდ გარდაცვალების შემდეგ გამოიცა. გარდა იმისა, რომ დიდი მწერალი იყო და კაი მწერალი იყო, პიროვნება იყო საოცარი, უსუფთავესი. მიუხედავად იმისა, ყველაფერს აკეთებდა. ეტყობა თვითონ თავისი რაც უნდა დაეწერა, ვიზას უნდა დაეწერა, იმას თამაშობდა. გურამრჩეულიშვილის მოთხრობის ალავერდობის მიხედვით გიორგი შენგელაია 1962 წელს ფილმი გადაიღო. ნუგზარ წერეთელმა წიგნში მე ახლაც 26 წლისა ვარ მწერლის ცხოვრება და ერთად გატარებული დაუვიწყარი 8 წელი აღწერა. ამბობს, რომ ეს 8 წელი 80 წუთრის. ახლა იგი კვლავ აპირებს მოგონებების ერთ წიგნად შეკვრას. ეს იქნება სხვა თვალით დანახული გურამი და უფრო გაბედულად დაწერილი ისტორიები. საოცარი სისავსე ხელმა ქონდა. ეს აისახეს მის ნაწერებში. რევაზი ნენიშვილმა. Ძალიან ცნობ დიდ მწერალმა, რომელიც ტყუილ აფეს არამობდა, მან თქვა, სადაც ესროდა ვაურები წერლები, წერალი ესროდა, რომ ბარათაშვილის შემდეგ ქართული ლიტერატურაში არ მომხდარა ისეთი დონის მოვლენა, როგორც გურამრჩეულიშვილის დაბადება იყო. ხშირად არღვევდა წესებს იქ, სადაც სხვები ამას ვერც კი ბედავდნენ. წერდა ბევრს, ცდილობდა ყველაფერი მოესწრო. წერალი 26 წლის ასაკში ტრაგიკულად გარდაიცვალა. გურამი დაიღუპა ტრაგიკულად, გაგრაში. Шавзгозан Титичи, Гадарчина, сам я думаю, вот хеда мне на тебя даю. А если его, фаталури бедисера его гура. У бедисера, у самартла, у самартлияна.